დადუ. ეს არის ჩვენი ისნის მეკარე, დადუ. ზარი დეირეკა მეგობრებო, ეხა მისტერ გაბრიელი გამოვა და ეგრევე დევერეკებით ვარჯიშზე, სიმონ. აბა ეხა ცოტა რამე შენზე გითხარი, ძმაო. რამდენი წლის ხარ? 11-ის გავხდი. გახდი? ხო. შორიდან დადიხარ? ისე რა. მოდის, მოდის. ჩემი ძმა მოდის, გენაცვალე შენ. ჩემი ძმა მოდის, როგორ მიყვარს ეს კაცი, ბიჭო? გამარჯობათ მეგობრებო. როგორ მიყვარს ეს კაცი? როგორ? მოდი უნდა გაკოცო. როგორ ხარ? კარგად, შენ? წავედით ვარჯიშზე? კი, წავედით. დავაი დავგაზეთ. მამე ჩანთა. რამდენი წელია რაც აქ ხარ? ჯერ ერთი წელიც არაა. მალე შემისრულდება. რამდენი წელია რაც ფეხბურთელი ხარ? ფეხბურთელი. ანუ რაც და საერთოდ რაც გადაწყვიტე მეკარეობა ფეხბურთელობა. ეგრევე შემოვიდი, როცა გადავწყვიტე მეკარეობა და. ანუ ერთი წელია რაც საერთოდ ფეხბურთი გადაწყვიტე? ხო. მიაგნე რაც გინდოდა კი არა, ისეთი რამე აიღე, რომ ვარჯიშის წინ არ გაგისკედეს მუცელი. და არ დაგეწყოს კიდე მუცელი მტკივა. ვერ დავრბივარ. არ დამეწყება არა. რა გინდა აბა რას ირჩევ? მაფენი მინდა. მაფენი? Which one? კაი, მე მეორე ამიღე. წყალი გაქვს? წყალი არ მაქვს. არა გაქვს? წავედით იმაში. უნდა მიყო ბოლომდე? კი. გადაწყვეტილი გაქვს? კი. სკოლაში როგორ სწავლობ? თვალები მანახა, თვალები. ისე რა. მე ვარ პატარა ლუკა. პატარა ლუკა ხარ? ეგ სკოლაში კარგად სწავლობ. ისე რა. ხურდებიან ბიჭები, ხურდებიან. აბა ხო არ დაიღალეთ ბიჭო. არა, დაღლა არ გაიკაროთ ბიჭო, გლები ხართ. სად ხო ტერიტორიულად? გალფის შესახვევთან. აა, იმაში, გაბრიელ ბოგდახმელის გზე? ხო. ნუ ძალიან შორიდან არ დადიხარ. ხო. არა, ეს გზე ჩვენსავით ფეხით გიწევს რო იარო. ისე ჩვენც კარგად შორს დავდივართ, რო იცოდეთ. აი ეს გზა ქვემო ზეიმკის, როგორც ხედავთ, გადათხრილია და აი იქ ბოლომდე, აი ესე ფეხით უნდა ჩავიდეთ საკმაოდ შორს. და ერთგვარი მოთელვა და გახურებაა. მოკლედ მანამ ეს გზა დაიგება. პატივცემული ავტობუსები ჩერდებიან აგე იქ, სასაფლაოსთან და აქედან უკვე გვიწევს ფეხით სიარული და საკმაოდ ბევრია სასიარულო, მაგრამ როცა გულით სპორტსმენი ხარ, სიარული სპორტსმენი როცა ხარ, ვერ გავრითმი, მაგრამ ეგრეა რა. რას ხო არ გვეზარება? არა. ხო, რავი, კაი მეკარე ხარ და წარმატება მინდა კი. ჩვენ თამაშობს უყურე? კი. მოგეწონა? კი. მამარდას როგორ შეაფასებ? რავი, ის მაგრა ტელა მამარდას ბრალი არ იყო, ზოგი მამარდას აბრალებს. გამოდიოდა, მაგრამ ვერ ისა. მამარდას ბრალი არაფერი არ იყო. ხო, არ იყო. რა შუაში იყო მამარდა? კართან მარტო დარჩა ისეთ კუთხეს. კაი, მოდი დავა შევუყევთ. აბა ჰე, მაგრად დაუშვით ახლა ბიჭო. ოთხშაბათს თამაში გაქვთ, ე? მოკლედ იმდენი ხანია გზაში ვარ, ცოტა შეგვაგვიანდა და გაბრიელი გარბის. აი აქ არის ჩვენი სტადიონი, აი გასახდელი. აი ასეთი დიდი სტადიონი გვაქვს და ნელ-ნელა დაიწყო გამწვანება, აბიბინება ჩვენმა სტადიონმა და ძალიან გვიხარია, ძალიან სტანდარტული ზომის სტადიონია, იმხელა რაც არის სტანდარტით გათვალისწინებული და ნელ-ნელა ჩვენი ბალახიც აბიბინდება. ესე არ ვიჭირ, აი ესე არ ვიჭირ. აი ნახე, აქედან, აი ესე არ იჭირე, აი ესე არ იჭირე. გუში იჭირება, ხელები უნდა ყველა მხარეს, ზემოთ, ქვემოთ, ყველა მხარეს, ყველა მხარე. არ გაშლი, ეს პატარა, ეს უკვე არ ვიჭირ. დადექით, აქეთ მოიცლი. ჩემი თითი რო არა? კაი, მოკლედ ეხა ასეთი სიტუაციაა რა, ვისაც გახსოვთ, ჩვენ ვიდეოს ვინც უყურეთ, ეს ჩვენი მშენებარი გასახდელია, ჯერ მოსაწესრიგებელია და ამას ყურადღებას ნუ მიაქცევთ, ჯერ ეხლა აშენდა და გალამაზდება. მოკლედ, всё, პირობა შესრულებულია? დიახ. ლობიანი ჩემია, წვენი კიდე ბოჭორასი და წაყვანა წამოყვანა კიდე სხვა მშობლის და ასე რომ მშობლებმა ყველამ ერთად დაგაპურეთ. გადამეტებით არის. ლობიანები შეგვიდით და პეფსიც მოგვიტანეთ. ნუ აბა ეხა წვენის გარეშე როგორ იქნებოდა. მოკლედ. წყალი ჯობდა. მოგების, ნუ ეხა სპორტსმენები პეფსის სვავენ. ფეხბურთელები რო უხელავ, ყველა პეფსის რეკლამას აკეთებს და ამიტომ მე წყალი ჯობია. ხო. მოკლედ ესე გაიმარჯვეთ, ვიკისრებთ. კიდე გაიმარჯვებთ, კიდე რამეს ვიკისრებთ. ხინკალი. მერე უკვე მერე სადმე რესტორანით შეიძლება. დღეს თქვენი ვარჯიში ვერ გადავიღე, იმიტომ რომ საკმაოდ კაი ხანი, დიდი ხანი რიგში. მარტო მე არა, ჩვენ ყველას. მშობლებს, კი. აბა ჰე. გაძეხით, გავაი გაგიმარჯვეთ, აბა ყველამ ერთად. ისანც გაუმარჯ! კარგია. ისანი ყველაზე კაი ფეხბურთია. წარმატებები ბიჭებო. წარმატებები ბიჭებო, გადაგაცოთ დაგიფაროთ. და მორიგებთ. შენც ჩვენი ეს არის თანადობა. აჰა. ავა კიდე არის ბევრი 34 ნაჭერია და ათნი ხარ. ჭამეთ ბოლომდე.